სოციალურად დაუცველი მოქალაქის კუთვნილი თანხის მოტყუებით დაუფლების მცდელობის ფაქტი აღიკვეთა. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა აღნიშნულ ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული ქალაქ გორში სოციალურად დაუცველ პირს დაუკავშირდა და მას ვითომდა საცხოვრებელი ფართის საკუთრებაში გადაცემისათვის მოსთხოვა $4,500. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს დანაშაული 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოქალაქის კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების მცდელობის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული დაუკავშირდა სოციალურად დაუცველ პირს და მოტყუებით დაარწმუნა იგი, რომ შესაბამის თანხის გადახდის შემთხვევაში სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირის მეშვეობით დაეხმარებოდა მას ქალაქ გორში საცხოვრებელი ფართის საკუთრებაში გადაცემაში. აღნიშნული თაღლითური განზრახვით ბრალდებულმა მოქალაქეს მოსთხოვა $4,500, საიდანაც წინასწარ გამოართვა $3,900, რა დროსაც მოხდა მისი დაკავება. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მესამე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით.